ეს ირაკლი სარალიძეა. ბოლო კასტინგის ბოლო ილუზიონისტი. ცოტა არ იყოს დაბნეული ჩანს. მე ვარ ირაკლი სარალიძე, 16 წლის, ვარ მე-11 კლასში, ვარ ცოტა მხიარული, წნარი, 7, გაწონასწორებული და ცოტა ნერვიული. ვარ ცოტა მორწყვი, გოგოლთან ურთიერთობაში ცოტათი, როცა მომწოს მაშინ თავს ვიკავებ ხოლმე რო უთხრა. როცა გოგოები აქეთ მეუბნებიან რომ ასაც მაშინ წითლდები ხოლმე და მაშინაც ხტელი თუ აქ გამომივა უფრო თავდაჯერებული გავხდები და აღარაც აღარ შემცვლა აღარას გამარჯობა. გაგვეცანით. მე ვარ ირაკლი სარალიძე. Born to be big კარგია წარწერა. მეც მაგას უყურებდი. რამდენი წლის ხარ ირაკლი? მე ვარ 16 წლის. 16 წლის არის. ზოგი წარწერა გქონიათ. დაბადებულია იმისთვის რომ იყოს დიდი. რას აკეთებ? მე ვითვლი. დიახ, წორად გაიგეთ, ვითვლი. ოღონდ ვითვლი ხელებშეკრული. პირაკრული ხო არა ხარ, კაცო, ხელებშეკრული ხო? არა, ხელებშეკრული უფრო რთულია დათვლა. პირაკრული რაღაცა გაგვაგებინეთ, თორე ესე არაფერი არ გამაგრა. აი, მაშინ გეტყვით, ვაკეთებ მათემატიკურ ფოკუსს. ეს რა თქვი, ეგაი ადამიანი. ხო, აი, ეგ დაახლოებით, მეგა ფოკუსი არის, რაც ვანო და ბიტბოქსი. პირდაპირ კლავთ თუ არ არის კარგი? აი, ეს საშიშროებას გამოჭდა უკვე. შეიძლება დაიწყო. დაიწყე. კარგი, მე მჭირდება ვანიკოს და თიკას დახმარება თუ შეიძლება. ვაი, მე დაწყვეტი მომენტი სცენაზე გამდი. გრანდიოზული გასვლა. რა უნდა ვქნათ? კარგი, რა უნდა ვქნათ? აი ამ ჯაჭვით, ეს ედგვარი ხელბორკილით, უნდა შემეკრათ ხელები. აი ბოქლომებიც დაიხმარეთ, აი გასაღებ მესამე. აი მე აქეთ შეკვეკა. თქვენ გაქვთ დუმილის უფლება, რასაც იტყვით ყველაფერი თქვენ წინააღმდეგ იქნება გამოყენებული. აი უნდა ვენ ეხლა აქ. არა, არაფერს არ ვიტყვი, არაფერს არ ვიტყვი. აი შეკარით და მე მოვალ ნახავ ერთი უგულარი შეხედული. ესე კარგია? კარგია, კიდე მაგა მოიგე. პოლიციას ესე გეკითხებოდეს, რა გაიქნებოდა? აი, კარგად შეკრული ერთ სამაიცავეს. გეგა, მოდი, გეგა, მოდი, გადაყვა მოწმებოდი. აპლოდისმენტები. კაი, შეკრული არის. კარგი არის. კარგად შევკარი. თქვენ თავშეკლეთ. გასაღები წავიღო. გადაყლაპე ვანი. ჟიურის დანარჩენ წევრებს მინდა უთხოვოთ დამისახელო ნებისმიერი რიცხვი 22-დან 99-ამდე. 79. კარგი, 79. ხელი გაიხსნა, ბიჭო. ბანო, გამოდი. დია. გასაღები საწაიღე. აქ ამა გასაღები. მეორე. მესამე. მესამე არ ყოფილა იქ. დაო. ტრასტერს ნეტა. რა სიტყვის რა? რა უნდა ვერ გავიგე, რა წერს კაი ციფრებს ეს რა, რა უნდა საბოლოო ჯამში ის ვერ გავარკვია. აცადეთ, აცადეთ. ირაკლი, ირაკლი გაცივდა სცენა, ირაკლი. კარგით, ახლა ალბათ გაგიჩნდათ კითხვა აქ რა წერდი საერთოდ, ხო? როგორა, რამდენი კითხვა? ახლა შეიძლება დარბაზში ვიღაცამ დაინახა, რომ ჩემი ჩამოწერილ რიცხვებს თუ ვერტიკალებზე შევკრიბავთ, მივიღებთ თქვენს მიერ დასახელებულ რიცხვს. ვერტიკალურზე როცა ამბობ, ჰორიზონტალურს ხელს ნუავლებ. კარგი, ესე იგი. ანუ ჰორიზონტალზე ციგივია და მაგითო წამო. შეგვიძლია შევკრიბოთ, აი? ეს არის 19, 20, 79. აქაც 60, 67, 79. იგივე არის ვერტიკალებზე. ოჩა. ასევე კვადრატებზე. აა, ველანაია, როგორც არა მეუმატა, იგივე ციფს ვღებული. შუა კვადრატი. იგივე არის დიაგონალებზე. ვაუ. აი, ფოკუსი. ვანიკო, ხელები გამიხსენი, რა თუ შეიძლება, თორე შეკრული. მე საყვარელია ირაკლი. რა кайა თავის ირაკლი? გააქვს რაღაც ისეთი. ერთით შეგიძლია მაყურებელი დაიჭირო ხელში და ყავდეს და აყურებინო იმას, რასაც აკეთებ. ეს ძალიან. მე ვფიქრობ, რომ ამ სფეროში რაც კი ნახეთ ჩვენ, ეს იყო საუკეთესო. დიმატო. მე ვამბობ ის. ვამბობ ის და მოუთხელა დავეველოდები მეორე დროს, რომ გნახო თუ რას გააკეთებ. რა უნდა გასაოცარი არ უნდა იყოს კი, გააქვს ამდიკი, უბრალოდ აი ამ ბევრი სიხურალის გამო. დიმატო. ჟასე ირაკლი აღმოჩნდა ერთადერთი, ვინც ამდენ ილუზიონის შორის პირველი კი მიიღო. უჰ,
Reklamis შემდეგ თქვენ ნახავთ. Მონაწილე, რომელიც კასტინგზე ცოლს გამოეპარა. ჩუმად გამოვიპარე. ვის გამოეპარეთ? ცოლს. ბოლო კასტინგის ბოლო მონაწილეები. კარატისტების ჯგუფი, წმინდა გიორგი.